კიდევ ერთი ინსტრუმენტი თვითშემეცნებისთვის, საკუთარ თავში გამორკვევისთვის, გაუცნობიერებელი პროგრამების გაცნობიერებისთვის, რომელთა მიხედვითაც ვმოქმედებთ და ვიღებთ არც თუ ისე სასურველ შედეგებს. მინიშნება, გზამკვლევი. მე ლილას დავარქვი რეცეპტების წიგნი. <laughs> ყველა ადამიანს წარმატებული, გემრიელი ცხოვრებისთვის გვაქვს აბსოლუტურად ყველა ინგრედიენტი. აი როგორც ფაქტობრივად ყველა პროდუქტი მოიპოვება ჩვენს გარშემო იმისათვის, რომ გემრიელი კერძი მოამზადო, ხო? რთული კერძი იქნება ეს თუ იოლი, მაგრამ ნუ პროდუქტებს იპოვი, მოამზადებ გემრიელ კერძს, მიირთმევ გემრიელად და დააპურებ საკუთარ თავს თუ ოჯახს. იგივენაირად, აბსოლუტურად ყველაფერი იმისათვის, რომ ადამიანმა იცხოვროს ბედნიერად, ამქვეყნად არსებობს. მაგრამ ადამიანების უმრავლესობა არ არის ბედნიერი. ადამიანების უმრავლესობა ვერ იღებს იმ სასურველ ნივთებს, მდგომარეობებს, წინსვლას, სასურველს ვერ იღებს. თუმცაღა ეს ყველაფერი ჩვენს გარშემო არსებობს. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს გაუცნობიერებელი ჩვენში ჩადებული პროგრამები, რომელთა მიხედვითაც ვმოქმედებთ და ხშირად ეს პროგრამები რაღაც დონეზე არის სასარგებლო, გემსახურება, მერე გზღუდავს. შემზღუდელ რწმუნებულებებსაც ვუწოდებთ ამას. და ლილა არის ის რეცეპტების წიგნი, ასე დავარქვი მე, როდესაც ლილას გავეცანი და ის შევიცანი, რომელიც გეხმარება, რომ აი პროდუქტები, აი თურმე ერთი ის მნიშვნელოვანი ინგრედიენტი, რომელიც გაკლია, რომ ესეთი მშვენიერი კერძი გამოგივიდეს. აი ეს ამ კერძისთვის აი ეს პროდუქტებია საჭირო. აი ასეთნაირად მომზადებაა საჭირო, ხო? გეუბნება რეცეპტების წიგნი. და ლილა არის ცხოვრებაში ბედნიერების, სასურველი მდგომარეობის დამკვიდრებისთვის წიგნი. ნუ, რა თქმა უნდა, რეცეპტების წიგნი გადატანითი მნიშვნელობით, რომელიც ზუსტად მიგანიშნებს, სად, რა, როგორ, რატომ უნდა გააკეთო, აქამდე რატომ არ გამოგდიოდა, ნებისმიერ შენს ცხოვრებისეულ ამოცანას ამოხსნი ლილას მეშვეობით. ლილა შეგიძლიათ შეისწავლოთ ჩვენთან, თუ თქვენ უკვე ხართ ქოუჩი ან ფსიქოლოგი, შესაბამისი საბუთის წარდგენით, რა თქმა უნდა, და ასევე შეგიძლიათ ითამაშოთ როგორც მონაწილემ მომხმარებელმა, თუ ჯერ სწავლისათვის არ ხართ მზად, მაშინ შეგიძლიათ რომ ითამაშოთ ჩემთან ერთად. სანამ მე ვარ საქართველოში, ვატარებ ლილას შაბათს ან კვირა დღეს, თუ დაინტერესებული ხართ, მომწერეთ პირადში და გაიგეთ როგორც ლილას ოპერატორის შესწავლის კურსების შესახებ ყველა დეტალი, ფასი, ხანგრძლივობა და ასე შემდეგ. ასევე ჩემთან თუ კი გსურთ რომ ითამაშოთ ლილა და თქვენი ერთი კონკრეტული საკითხისათვის მიიღოთ თქვენი ერთი კონკრეტული რეცეპტი, ამოხსნათ მიმდინარე ამოცანა, რომელიც გაქვთ ახლა ცხოვრებაში. მობრძანდით. მომწერეთ პირადში და მიიღეთ დეტალები. ითამაშე ლილა, ამოხსენი ცხოვრება ინგურასთან ერთად აი აკადემიაში.